შავი. გაუმარჯოს რა. ბევრი ვილაპარაკეთ, გავიღალეთ თავიდან ვეღარ მოგწონთ რა. ხო? მშობელზე ზუსტად არის არა ამ ქვეყანაზე მართლა არავინ არაა და რა ვიცი გაუმარჯოს რა დიდხანს წუთი სოფელი. ისე რა. ვისაც ამ ქვეყანად აღარ ყავს უკვე დასული ღმერთმა განათოს და ჩვენ კარგად ვიყოთ და ყოველთვის გაუხარდებათ ჩვენ ესე ვიქნებით და მათ აღარ ზოლოსდავთ რა. აი ეს არის ყველაზე მართლა სერიოზული საბიეზე ხო? ჩვენ მშობლების, ვინ ჩვენ მოგვავლინა ამ ქვეყანაზე და მოდი რა დავლოცოთ ჩვენმა დედა, ჩვენი მამა. ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს გამთელად, ბედნიერად, ჩვენთან ერთად რა. დალოცულები იყვნენ უფლისა გენაცვალეთ ხო? მთელი ცხოვრების მანძილზე. გაუმარჯოს გაუმარჯოს ყველას თქვენ შემოგიოთ ძმაო რა. იმათ დაუმატო მე. დავაი, ოკეი ჯო. დავაი თოკო წავიდა აბა აი. აუ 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 წავიდა. აბა დავაი. კვლელი. კვლელი. აუ ბეჟო არის იმენა მსმელი, სერიოზული იმენა. რაც ბავშვობაში დაიკრო ეხა ანაზღაურებს ეს კეთილ კვლელი. ესე რო ვიდე. აი ეგეთი ფოტოები რა მოვა. ბეჟო გააძრე ის აუ ჩემო ძმაო. გააძრე, რაი დაიდიხარ, რაღაც გააძრე. რაი დადიხარ? როგორ ხარ არა მე? რაი დაი. ეხლა მე ვყოფები ამჟამად თოკო კახეთში. 93 მოგაიქცე. მე ხვალ ვმუშაობ, ხვალ არ ვმუშაობ. ხდება ამბავი გემში და უკვე წადი რა მე ის გააკეთე და პოჭი გავაგორებ, სიმონ, აი ვიგდია. მე იქ რომ ტახი მოკლა. კი ძმა. იქ ვიყავი ნა. შეჩემა ვერ მე რა ირემი რქებით რო დავიჭირე, როგორი იყო? მაქანა დამფერთხა და ბოლო მომენტში ხო, ბოლო მომენტში დავიმორჩილე რა. იგე ოთარა რო მომეხმარა, თორე არ მინდა ვიყავ, ამიტომ ხო. მაი პადმიდორი კი არა სიმონ. მე ექნები მაგრამ გაგა ძალიან მკვლელი ყოფილა, აი მერე დავაფასე ბოლოს რა, ძმობა რო ის ტახი რო გამომეკიდა. შენ გენაცვალე. მაგარი კაცი, აფერისტი მონადირეები. გემოვიჭირი რა. მაგრამ კარგ კაია რა. იტოგში.